ეთერში გადაცემა საუბრები კულტურულ მემკვიდრეობაზე. მე ვერიკო შანიძე ვარ და ჩვენი გადაცემა ეთერშია შაბათობით საღამოს 7 საათზე. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი ირინე გივიაშვილი. ქალბატონი ირინე ამჟამად სლოვენიაში ცხოვრობს და მოღვაწეობს და მცირე ხნით არის ჩამოსული საქართველოში და მე ვისარგებლე ამ შემთხვევით და მოვიწვია ჩვენთან სტუდიაში. მაყურებელს კი ვეტყვი, ქალბატონი ირინე ამავდროულად გახლავთ ფლორენციის მაქს პლანკის ხელოვნების ისტორიის ინსტიტუტის მეცნიერი, იკომ საქართველოს საბჭოს წევრი, სხვადასხვა წლებში გახლავთ გიორგი ჩუბნაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიისა და ზეგნდაძის ეროვნული ცენტრის ასოცირებული მეცნიერი, სამხატვრო აკადემიისა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი, ლექციებს კითხულობდა ანკარის ბილკენტეს უნივერსიტეტში და 2017-2018 წლებში გახლავთ ოქსფორდის უნივერსიტეტის მიწვეული მკვლევარი. მოგესალმებით ირინე, დიდი მადლობა მობრძანებისათვის, რომ აი ესეთი დაწურთული რეჟიმის მიუხედავად გამონახეთ და მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა ვერიკო მოწვევისთვის და ამ გადაცემის შექმნისთვის. ჩვენი მაყურებლები ვართ. დიდი მადლობა. ირინე, საქართველოში აი ამჟამინდელი სტუმრობის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გახლავთ ის, რომ მაყურებელს ვეტყვი, თქვენ მონაწილეობდით საერთაშორისო კონფერენციაში, რომელიც გამართა თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში, ხელოვნება და სოციოკულტურული სივრცე. აი ამ სახელწოდებით ზოგადად თქვენ ხართ შუა საუკუნეების ხელოვნების მკვლევარი, 1996 წლიდან არაერთი პუბლიკაცია მიუძღვენით ტანკლაჯეთის ხელოვნებას, ასევე გაქვთ ანისის ხელოვნების შესახებ პუბლიკაციები და ნარკვევი, მაგრამ აი ახლა ამ კონფერენციაზე თქვენ წაიკითხეთ მოხსენება ეს ისტორიული ქალაქის გორის შესახებ, მისი არქიტექტურის შესახებ, კონკრეტულად იმაყურებელს ვეთქვი ირინემ წაიკითხა მოხსენება საბჭოთა პერიოდის არქიტექტურის შესახებ, ანუ როგორ ხდება ამ პერიოდში ქალაქ გეგმარება, როგორ იცვლება მუზეუმიდან გამომდინარე, მუზეუმის მშენებლობიდან გამომდინარე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი პირველი კითხვა ასეთი მინდა დაგისვათ. რამ განაპირობა თქვენი ინტერესი საბჭოთა არქიტექტურისადმი? რა იყო ამისი მიზეზი, რომ დაინტერესდით? დიდი მადლობა. დიახ, პირველ რიგში გორთან კავშირში უნდა ვთქვა, რომ მე გორში ვარ დაბადებული და ჩემთვის ეს პერსონალურიც იყო და გორის შესახებ ნარკვევის გაკეთება, კვლევა გორის პირველად გადავწყვიტე, როდესაც რუსეთის მიერ 2008 წელს გორი იყო ოკუპირებული და დაბომბილი და ალბათ მაყურებელს ისიც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ სწორედ გორმა გამაცნო და დაგაკავშირა, როდესაც თქვენც და მეც ამაზე ვმუშაობდით. ბატონი დიმიტრი თუმანიშვილის ხელმძღვანელობით. მაგრამ რაც შეეხება ესე ზოგადად საბჭოთა ხელოვნების კვლევას, აქამდე მე მომიყვანა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საკითხმა. მოგეხსენებათ, რომ ხელოვნებაცოდნეობა ეს არ არის მეცნიერება, რომელიც იკვლევს მხოლოდ ხელოვნებას, მშვენიერებას, რომელიც განიხილავს ესთეტიკას და საუბრობს ამ საკითხებზე. ხელოვნებაცოდნეობა ეს არის უკომპრომისო ცხოვრება და მუშაობა და ბრძოლა კონკრეტულად კულტურული მემკვიდრეობის დასაცავად და საზოგადოების სწორი ინფორმაციისათვის, იმისათვის, რომ ჩვენი საზოგადოება იყოს სწორად ინფორმირებული, თუ რას ნიშნავს ეს კულტურული მემკვიდრეობა, რატო უნდა დავიცვათ ის და რატო უნდა შევინარჩუნოთ. სწორედ აი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ჩემი გამოცდილება, რომელიც ტაკვარჯეთიდან მქონდა უკვე, მოვახმარე, ასე ვთქვათ, როდესაც ბათუმში არის ასეთი კაფე ფანტაზია, ამჯერად არის ის რესტავრირებული და ბათუმის ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა, იყო განწირული დასანგრევად. და აი ბათუმელების ინიციატივას შევუერთდი და აღმოჩნდა, რომ მაშინ არ არსებობდა არანაირი პუბლიკაცია და ნარკვევი
აი ამ არაჩვეულებრივი საბჭოთა ნაგებობის შესახებ და პირველი აი ჩემი საბჭოთა ხელოვნების შესახებ ნარკვევი სწორედ კაფე ფანტაზიას მიეძღვნა და შემდეგ რა თქმა უნდა დავუბრუნდი გორს. დიახ. ახლა უკვე უშუალოდ გორთან დაკავშირებით ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩემთვისაც მე თქვენ აღნიშნეთ რომ მნიშვნელოვანია ეს ქალაქი, ვინაიდან მე პირადად ქალაქ გორის დავინტერესდი 2006-2007 წლებში, როდესაც აი მაშინ ჩატარდა ისტორიული ქალაქები ინვენტარიზაცია და აი ამ დროს მე აღმოვაჩინე რომ გარდა იმისა რასაც ჩვენ უყურებთ ქალაქ გორს მიწის ზედა ნაგებობებს, მიწის ქვევითაც არის არაჩვეულებრივი სარდაფები და აი ამანდან კოშრო ჩვენ ერთმანეთს და მას შემდეგ მოვდივართ ერთად. აი მოდით სანამ უშუალოდ გორის საბჭოთა პერიოდის არქიტექტურაზე ვისაუბრებით, რაც თქვენი მოხსენების თემა გახლდათ. უშუალოდ აი ცოტა ოდნავ ადრეული პერიოდიდან დავიწყოთ, აი თქვათ რა მნიშვნელობა აქვს თვითონ ქალაქს ანტიკური პერიოდიდან, ეს უკვე წყაროებიდან პირველად როდის იყო ნახსენები შუა საუკუნეები, ესე მივყოთ და შემდეგ მივადგეთ უკვე აი ამ მეოცე საუკუნის არქიტექტურას. დიახ, მოგეხსენებათ რომ გორი არის ერთ-ერთი ყველაზე უძველესი ქალაქი, რომლის დაარსება დგას იმ რიგში, როდესაც მტკვრის გასწვრივ დაარსდა ქალაქები, ეს იქნებოდა მცხეთა, უფლისციხე, აი ამ რიგის მოვლენასთან უნდა ჰქონდეს საქმე და ანტიკურ პერიოდში ეს უკვე როგორც არა ქალაქი შეიძლება დადასტურებულად, მაგრამ არამედ როგორც უკვე დასახლებული პუნქტი ის დასტურდება. მიუხედავად იმისა, რომ არქეოლოგიური კვლევა ძალიან გასაკვირია, მაგრამ გორში არ ჩატარებულა, არ ჩატარებულა შეიძლება ითქოს, მხოლოდ აი ეს სპონტანური აღმოჩენები არის, რომლის მიხედვითაც გორის ისტორიის შესახებ, ანტიკური ისტორიის შესახებ ჩვენ ცირედი ინფორმაცია გაგვაჩნია. გორი მოგეხსენებათ, რომ მდებარეობს ქართლის გულში და მისი აი ეს ტოპოგრაფია, თვითონ აი ეს მდებარეობა ქვეყნის შუა, ასევე ის მთა, რომელიც სამი მდინარის შეერთების საშუალებით იქნა წარმოქმნილი, გახდა კიდევაც ამ ქალაქის ბედისწერა, იმიტომ რომ ეს იყო ისეთი ადგილი, სადაც ციხე უნდა აშენებულიყო და მე ეს აშენებული ციხე კიდე გახდა საბაბი იმისა, რომ გორი გადაიქცა ბრძოლის ველად გამუდმებით. და საინტერესო არის ის, რომ გორში აი ეს გორი როგორც ბრძოლის ველი იყო არა რაღაცა ლოკალური ომებისათვის, არამედ მსოფლიო ომების ასე ვთქვათ ასპარეზი იყო. იმიტომ რომ აქ ესეც მახსოვრად აბრეშუმის გზის ერთ-ერთი ნაწილი სწორედ აი აქ გადიოდა გორის მაგისტრალზე, ასე ვთქვათ. კი, და ამდენად მას ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ეკავა. ამავე დროს ეს იყო ზურგი თბილისისათვის და აი მაგალითად ერაკლეს იმპერატორ, ბიზანტიის იმპერატორ ერაკლეს აღმოსავლეთში კამპანიის დროს არის ცნობა, რომ ერაკლემ მაგალითად დაფლა ტონთიოში, ასე ერქვა მაშინ გორს, ციხეში დაფლა განძი და ის ისე გაბრუნდა ბიზანტიაში, რომ ეს განძი აქ დარჩა. და ეს კიდე ასახავს სოფლიო მოვლენებს, იმიტომ რომ ამ დროს კონსტანტინოპოლს საბერძნეთს სპარსეთი ესხმის და ეს სპარსეთისა და ბიზანტიის ომი ერთგვარად აისახა კიდევაც იმაში, რომ ეს განძი აქ დარჩა. თუმცა ჩვენ არ ვიცით ამ განძის ასავალ-დასავალი, მაგრამ ასევე ძალიან ინტენსიური ბრძოლის ველი იყო გორი, როდესაც ოსმალეთის და ირანის და ოსმალეთის ბრძოლები მიდიოდა ცილობის. აი უნიკალურობა კიდევ ამ ქალაქის ალბათ არის ის, რომ აი დღევანდელ დღეს პრაქტიკულად ყველა ფენა არის შენარჩუნებული. იგივე შუა საუკუნეების ქალაქის, ნუ თავისთავად ეხა ეს მეოცე საუკუნის განაშენიანება, თქო ანტიკური პერიოდის რაღაც ნაწილი ხომ? აი უკვე შუა საუკუნეებში თვითონ უკვე ციხე ციხე მოდის წინ და თქვათ აი შემოსევების დროს თავარი რაც იყო, რომ ციხეში უნდა შეხიზნულიყო ხალხი და ეს ციტოსაცხოვრებელი სახლები ციხის ძირში იყო და ეს შუა საუკუნეების ასე თქვათ გეგმარება დღესაც არის შენარჩუნებული. აი ეს არის კიდევ ერთ-ერთი ეს მნიშვნელოვანი. აბსოლუტურად სწორ ვზანებთ.
გორის ციხის უბანში მართალია არ შემორჩენილა შუა საუკუნეების თუნდაც გვიან შუა საუკუნეების არქიტექტურა, მაგრამ ქალაქის გეგმარება მთლიანად შუა საუკუნეების არის. ხოლო აი სარდაფები, რომელსაც მე მივაკვლე და დავინტერესდი, ეს არის წინასწარული დათარიღებით. Ну, მე-19 საუკუნე, სულ უცილობლად ეს როგორც ხელისგულზე ჩანს, მე-19 საუკუნე და რამდენიმე სარდაფი იქ არის მე-17 საუკუნისაც და მაყურებელს განუმარტავ იმასაც, რომ მართალია ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის სარდაფი, მაგრამ რეალურად ეს არის პრაქტიკულად კიდევ ერთი ქალაქი, მე ვიტყვი ეს მომაღალი ნათქვამი არ იქნებოდა მიწისქვეშ, იმიტომ რომ ეს სარდაფები არის იმ პრაქტიკულად ზოგიერთი ორსართულიანი სახლის სიმაღლის. მე თავისუფლად გავიმართებით წელში, გარდა ამისა, რაც თავარია, მათ აქვს სარკმლები, აქვს ბუხარი, აქვს ჩუქურთმები და ასე შემდეგ. ანუ ეს კიდევ ცალკე საკვლევი არის გვიანი შუა საუკუნეების პერიოდში დგება. რა თქმა უნდა, ამგვარი ეს გორი არ არის გამონაკლისი, უბრალოდ უნიკალურია იმ მხრივ, რომ გორში რაოდენობრივად საკმაოდ ბევრი არის აი ეს სარდაფები. ხო, გვაქვს თბილისშიც, გვაქვს თელავშიც, გვაქვს დუშეთშიც ასეთი სარდაფები და რა თქმა უნდა ეს ერთმანეთთან კავშირში და პარალელების გალობა შეიძლება, მაგრამ უნიკალურობა განისაზღვრება გორისა იმითი, რომ რაოდენობრივად ბევრია და ხარისხობრივადაც კარგად არის შემონახული. აი ეს არის იგი ანტიკური პერიოდი, შუა საუკუნეები, გვიანი შუა საუკუნეები და მოვადეკით ახლა უკვე მე-20 საუკუნეს, როდესაც უკვე უნდა განვითარდეს ქალაქი ურბანულად, უნდა წავიდეს წინ და აი რა ხდება უკვე ამ პერიოდში. ამ პერიოდში მოგახსენებათ, რომ კიდევ გვაქვს მე-19 საუკუნის ფენა, ეს არის მეფის რუსეთის პერიოდი, რომელიც არის აი დღევანდელი სამეფოს ქუჩა და ეს პარალელური და პერპენდიკულარული ქუჩების სტრუქტურა. და როდესაც მოვედით უკვე მე-20 საუკუნეში გორის განვითარება მთლიანად მოგეხსენებათ, რომ დაკავშირებულია სტალინის სახელთან, რომელიც არის გორის, იყო გორში დაბადებული და გაზრდილი. და გორის ქალაქგანაშენიანება მთლიანად სტალინის სახელთან იყო დაკავშირებული. შეიძლება ვისაუბროთ მუზეუმის შესახებ, თქო და ეს მუზეუმი რომ აიგო, თქო და ამან რა განაპირობა, რა სიახლეები შემოიტანა. ალბათ უნდა პატარა ფონი გავაკეთოთ მანამდე, სადა მუზეუმამდე მივალთ, იმიტომ რომ როდესაც საბჭოთა კავშირი დამყარდა, ჩვენ მაყურებელმა კარგად იცის, რომ ეს იყო უღმერთო სახელმწიფო, სადაც დაიქცა ის ფასეულობები, რომელიც მანამდე ამ საზოგადოებას ჰქონდა და ადამიანებს ჭირდებოდათ რწმენა და ამ რწმენის შესაქმნელად შექმნეს ახალი კულტები. და ეს კულტი უფროსთაობას კარგად ახსოვს, ეს იყო პირველად შექმნა ლენინის კულტი, ხოლო შემდეგ შექმნა სტალინის კულტი. მაგრამ ალბათ იმის ხაზი უნდა გავუსვათ, რომ ლენინის კულტის შექმნა სტალინმა დაიწყო მისი გარდაცვალებისთანავე. ხოლო საკუთარი თავის გაკულტება მან საკუთარ სიცოცხლეშივე მოახდინა. და როდესაც მან შექმნა ლენინის მავზოლეუმი და ლენინი კი არ დაკრძალა, არამედ მისი მუმია შეინახა, აი მაგ დროიდან დაიწყო ლენინის გაკულტება. მაგრამ საინტერესო ფაქტი არის ის, რომ სტალინმა საკუთარი თავის გაკულტება და საკუთარი მემორიალის შექმნა დაიწყო არა გარდაცვალებასთან კავშირში, როგორც ეს ლენინი იყო, არამედ სიცოცხლესთან კავშირში და ამისათვის შეირჩა მისი დაბადების ადგილი. ის სახლი, ის ქოხი, რომელშიც ის დაიბადა და სწორედ აი ამ ქოხის გარშემო მოხდა სტალინის კულტის აშენებაც და მისი მემორიალის გაშენებაც და ქალაქის გარდაქმნაც. ეხლა ეს კულტი, ეს ქოხი ავთენტური სახით არის შემორჩენილი თუ სხვა გადაკეთებული არის? უშუალოდ ეს სადაც მეგონა რომ ეს იყო ავთენტურად შემონახული სტალინის სახლი. მაგრამ როგორც არქივო მასალების კვლევა მაჩვენა, სახლი არ არის ნამდვილად ავთენტური. ეს იყო ღარიბების უბანში აშენებული პატარა ქოხი, სადაც ჯუღაშვილები, როგორც ჩანს, სარდაფს ქირაობდნენ და არა ერთ-ერთ ოთახს, როგორც ეს მუზეუმში არის ახლა მოთხრობილი. და ეს სახლი
სრულიად ტრანსფორმირდა. მართალია, მისი ალიზის კედლები დარჩა და აგურის კედლები დარჩა, მაგრამ აი ეს შუშაბანდი, რომელიც იყო დახურული, გარდაიქმნა ღია აივნად, რომელიც ტურისტებს ესე ღიად ეგებება. ხოლო აი დამატებითი სათავსები, არ ვიცი, იქ სამზარეულო იყო თუ სხვა რაღაცა ოთახები, საერთოდ მოიშალა, იმიტომ რომ გაღმერთებულ კულც არ ჭირდებოდა. ესეთი ყოფითი სივრცეები არ ჭირდებოდა. და რაც მოხდა, ეს იყო 1926 წელს, არქიტექტორ ნეპრინცევს მიმართეს და სთხოვეს, რომ აეშენებინათ, გაეკეთებინათ რესტავრაცია, ამ შენობის ტრანსფორმაცია. ეს დოკუმენტები, სხვათაშორის ეს ნახაზები არის ეროვნულ არქივში, თბილისში დაცული, დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ ხელშეწყობისთვის. და მოხდა ამ შენობის გადაკეთებაც, აძრად გადაქმნა და აშენდა დამცავი პავილიონი. ნეპრინცევი დამცავ პავილიონს აშენებს იმ მოთხოვნების შესაბამისად, რომელიც იმ ხანად უკვე არსებობს და გამოიყენება ეროვნული მოტივები. საბჭოთა კავშირში იყო ეს მოთხოვნა, რომ ეროვნული მოტივები უნდა გამოყენებულიყო და იქ არის ფრიზი, სადაც ქართული ჩუქურთმებია, თუმცა ეს სვეტები და თვითონ ეს პრინციპი მას ძალიან ახლავს ბერძნული ტაძრის სახესთან. მაგრამ ყველაზე საინტერესო აი ამ კვლევაში, რაც აღმოჩნდა, მე როდესაც ვეძებდი პარალელებს, თუ აი რა პარალელი შეიძლება მიპოვა სტალინის ყრმობის სახლთან, აღმოჩნდა, რომ ყველაზე ახლო პარალელი არის ლინკოლნის, ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტის სახლი, რომელიც ასევე პავილიონშია ჩასმული და რომლის ხო ინიცირებაც, ამის ტაძრად გარდაქმნის ინიცირებაც რუზველტს ეკუთვნოდა. როგორ ჩანს, საბჭოთა კავშირი მეტოქეობაში შედიოდა თავის მთავარ მეტოქესთან და სტალინის სახლი ისევე ტაძრად გარდაიქმნა, როგორც ლინკოლნის სახლი კენტაკიში. როდესაც საბჭოთა, ადრეულ საბჭოთა პერიოდზე ვსაუბრობთ, აუცილებელია გავითვალისწინოთ იმ ფონი, რომელშიდაც მიმდინარეობდა არქიტექტურის და ზოგადად ხელოვნების წარმართვა. აქ უნდა გავიხსენოთ, რომ 30-იანი წლებიდან მოყოლებული იქნებოდა იერარქიული სისტემა საზოგადოებისა, მაგალითად არქიტექტორთა საზოგადოება იყო შექმნილი, რომელიც ვითომდაც ხელს უწყობდა ქვეყანაში არქიტექტურის განვითარებას. მაგრამ რეალურად აი ამ კომისიების და ამ კომიტეტების და აი ამ იერარქიის შექმნის მიზანი იყო ის, რომ დაეწესებინათ კონტროლი და ყოფილიყო აბსოლუტური კონტროლის ქვეშ, თუ ვინ რას აშენებდა, როგორ აშენებდა და სად აშენებდა. გარდა ამისა, იყო ძალიან დიდი რაოდენობა კონკურსებისა და სწორედ აი ამ კონკურსების პირობებში ყალიბდებოდა არქიტექტურის მიმართულებები. მაგალითად, აი ამ კონკურსების პირობებში იყო ჩადებული, რომ უნდა ყოფილიყო ეროვნული ნიშნებით, უნდა ყოფილიყო ასეთი და ისეთი. მაგრამ რეალურად ეს კონკურსები იყო იმისათვის შექმნილი, რომ კონტროლი დაეწესებინათ არქიტექტორებზე. და საინტერესოა ის, რომ ამ კომისიის წევრები არასდროს არ იყვნენ პროფესიონალი არქიტექტორები, არამედ იყვნენ პარტიული მუშაკები და სწორედ პარტიული მუშაკები წვეთდნენ ხელოვნების და კულტურის განვითარების გზებს საბჭოთა კავშირში. დიახ, ეს ერთგვარად ალბათ იდეოლოგიის ნაწილიც იყო, იმიტომ რომ ყველანაირად მიდიოდა პროპაგანდა საბჭოთა ხელოვნების, საბჭოთა სისტემისა და არქიტექტურასაც ალბათ უნდა კიდევ ერთხელ შეეხსენებინა ხალხისთვის, თუ რა არის ეს სისტემა და ალბათ აქედან გამომდინარე. კი, აბსოლუტურად, ეს უნდა ყოფილიყო საზოგადოება, რომ უნდა ყოფილიყო კონტროლის ქვეშ ყოფი, მათ უნდა ქონოდათ ილუზია, რომ ისინი მდიდარ სახელმწიფოში ცხოვრობენ,
რომელსაც არაფერი არ გააჩნდათ, ხოლო ეს ესეთი მონუმენტური არქიტექტურა ამ ილუზიას უქმნიდა, ხოლო საერთოდ აი ეს ქალაქი გმარებითი დიდი პროექტების განხორციელება ზოგადად დიქტატორებს ახასიათებს და ეს არ იყო მხოლოდ საბჭოთა კავშირის, მაგრამ ჩვენთან ძალიან თვალნათლივ გამოჩნდა ეს ყოველივე. მე თუნდაც გორის მაგალითზე. რაც შეეხება მუზეუმს, აი მუზეუმის შესახებ. რაც შეეხება მუზეუმს, მუზეუმი უფრო გვიან აშენდა. თავდაპირველად აშენდა ნეპრინცევის მიერ დაპროექტა ბიბლიოთეკა, ხოლო მოგვიანებით იქნა, როდესაც გადაწყდა მუზეუმის მშენებლობა, ეს იყო 1950-იანი წლები. სტალინის სიცოცხლეშივე დაიწყო ამ მშენებლობა, მაგრამ როცა მუზეუმი დამთავრდებოდა, უკვე აღარც სტალინი იყო ცოცხალი და აღარც ბერია. ამასობაში საბჭოთა კავშირს უკვე მართავს ხრუშჩოვი და ხრუშჩოვის საიდუმლო გამოსვლა არის 1956 წელს, როდესაც ის აცხადებს, რომ უნდა მოხდეს დესტალინიზაცია და სტალინის კულტის ნგრევა. სტალინის დაასაფლავებენ კრემლის კედლებში, იმიტომ რომ მანამდე ის ლენინივით იყო მავზოლეუმში. ბერია ამოიშლება ყველა წიგნიდან და ძალიან საინტერესოა ერთ-ერთი წიგნი, რომელიც ეროვნული საჯარო ბიბლიოთეკის საიტზე დევს დასკანერებული. გორის შესახებ რომ კითხულობდი, ლურჯი მელნით არის რაღაცეები გახაზული და ეს ბერიას სახელი არის გახაზული. ნებისმიერ კითხავს შეუძლია გორის შესახებ ეს წიგნი ნახოს და ბერია არის ლურჯად გახაზული. და ხდება დესტალინიზაცია, რასაც საქართველოში დიდი პროტესტი მოყვება. ეს მოგეხსენება თქვენ, რომ თბილისში ეს საპროტესტო აქციები სისხლისღვრითაც კი დასრულდა და გაისმოდა უკვე ეროვნული დამოუკიდებლობის მოთხოვნები. გორში ასევე დიდი გამოსვლებია. გორის კერძო არქივში მივაკვლი ერთ-ერთ ფოტოს, სადაც სხვა ხალხი ჩანს სტალინის ძეგლის ქვეშ, რომელიც აპროტესტებს და ხრუშჩოვი უფრო დამყოლი აღმოჩნდა გორელების მიმართ. არათუ სისხლი არ დაყარეს გორში, არამედ სტალინის მუზეუმის მშენებლობა გააგრძელეს. აი ამ დესტალინიზაციის ფონზე და ადგილობრივ პრესაში საინტერესო მასალაც ნახე, რომ გორის მოქალაქეებს მოუწოდებენ, რომ ჩაერთონ პარკის მშენებლობაში და დამატებითი თანხები იქნა გამოყოფილი, ანუ საზოგადოება სტალინის მუზეუმის კეთილმოწყობაში, ტერიტორიის მოწყობაში იქნა ჩართული და ეს ენერგია აქეთ იქნა მომართული. მუზეუმი გაიხსნა 1957 წელს 21 დეკემბერს, ეს არის სტალინის ოფიციალური დაბადების დღე, თუმცა ეს არ არის ცნობილი დაბადების დღე, როგორც გაიყვა. და მოგვიანებით ექსპოზიცია კიდევ შეიცვალა 80-იან წლებში, 79 წელს. აი სწორედ ეს ექსპოზიცია არის დღეს ჩვენამდე მოსული, რაც დღეს არის გორის მუზეუმში. მე თუ ნებას მომცემთ 2-3 სიტყვას გეტყვით ასევე აი განაშენიანების შესახებ, რომელიც სტალინის სახლ-მუზეუმის გამოიწვია, იმ მშენებლობამ გამოიწვია. დიახ, დიახ, საინტერესო იქნება. სტალინის სახლ-მუზეუმის პირველი, ესე იგი ლონგინოს სუმბაძეს ეკუთვნოდა გორის განაშენიანების გეგმა. ლონგინოს სუმბაძე სხვა მიმართულებით უფრო არის ჩვენთვის ხელოვნება ცნობილისთვის. კი ბატონო, და პირველი ესე იგი აღწერილობა, როცა ის წერს 20-იან წლებში, პირველი მისი გეგმა არის, რომ ციხეზე უნდა დადგანოს სტალინის ძეგლი. სულეთ უტოპიური იდეა. და მუზეუმიც უნდა ააშენონ ციხეზე. ხოლო ლენინის ქუჩა, ეს სამეფო ქუჩა, რომელიც დღეს სამეფო ეწოდება. კი, და რომელიც მას ადრეც სამეფო ეწოდებოდა, იმიტომ რომ მეფის რუსეთის დროს იყო ეს ქუჩა აშენებული, ყველაზე ფართო ქუჩა, რომელიც მიემართება ციხისკენ. ეს ქუჩა უნდა ყოფილიყო მთავარი პროსპექტი
და ციხის ქვეშ აი ეს შუა საუკუნეების განაშენიანება უნდა დაინგრიათ და უნდა გაეკეთებინათ ამფითეატრები, შადრევნები და დიდი მოედნები. Практикуват ციხე უნდა შეეწიოთ შუა საუკუნეების ციხე და შეწირული უნდა შეწირულიყო იმისათვის რომ ეს კულტი ასე გაღმერთებულიყო ასე თქო. კი, კი. და ნუ ციხესთვის უნდა ეჯობნა დიახ. Და ხოლო აი ეს ქოხი რომელიც აი პავილიონში ჩაჭდა უნდა დაეტოვათ აი ღარიბ განაშენიანებაში იმისთვის რომ ეს იქნებოდა საშუალება იმისა, რომ ეჩვენებინათ ახალგაზრდა თაობისთვის, რომ აი რა სიღატაკეში დაიბადა დიდი ბელადი. ეს უტოპიური პროექტი არ განხორციელებულა, გორის ძველი განაშენიანება არ დანგრეულა, მაგრამ ახალი განაშენიანება განვითარდა აი სტალინის სახლ-მუზეუმის გასწვრივ. დღეს რასაც ჩვენ უყურებთ, აი ეს სტალინის პროსპექტი დაწყებული მტკვრის გადაღმა ხრიდან მთლიანად მოემართება სტალინის სახლამდე და ეს არის ის მთავარი არტერია, რომლითაც დღეს ქალაქი ცხოვრობს. დღემდე ეს არის შენარჩუნებული და მთავარი, რაც მაშინ დაპროექტდა, დღემდე არის ეს შენარჩუნებული. უბრალოდ ვერ იარსებებ ქალაქში, შენ თუ არ იმოძრავე აი ამ პროსპექტის მიმართულებით, ამ პროსპექტზე. პრაქტიკულად აი მაშინ ჩადებული იდეა, რომელიც რაღაცა უკვე ყოფილიყო, ძალაუნებურად გვინდა, არ გვინდა, მაინც ყოველას გვახსენებს ამ სტალინის სახელს, ასე გამოდის. ასე გამოდის და აი რო შევადაროთ სხვა ქალაქებს, სადაც თქვათ იგივე აი ეს მემორიალური გზები არის გაკეთებული და მემორიალური ტაძრები არის, აი იგივე ლინკოლნის მემორიალს რომ უხრუნდეთ, ის პარკშია. იქ უნდა მიხვიდე, რომ იქ საკუთარი ნები თუ გაქვს სურვილი და აღიქვა დაათორეო. აქ პრაქტიკულად თავს მოხვევასავით გა. აქ ვერ ცხოვრობ ისე. კი, ან მე მოგეძებს 8 წელი ვიცხოვრე ანკარაში. ანკარაში არის ათათურქის თურქეთის რესპუბლიკის დამფუძნებელი მამის მემორიალი, უშენებელი მავზოლეუმია, ასევე ძალიან ბერძნულ სტილში, ანტიკური ავგუსტუსის ტაძრის ინსპირირებით აშენებული და დიდი გზა არის გადის ლომების ალეას ეძახია. 8 წლის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ გავიარე ეს გზა, ისიც იმიტომ, რომ ფორმალური ვალდებულება მქონდა ამის გავლის. სხვა შემთხვევაში შენ ამ გზას უბრალოდ არ გადიხარ. ხოლო გორში იმდენად არის ეს გზა ქალაქის ნაწილი, რომ შენ მას გზას ვერ უვლი. და დღეს, როდესაც თქვა, აღარ არის სტალინი კულტი, ნამდვილად შეგვიძლია თქვა, რომ ნუ კი, თქვა, გორელების ეს პატივსაცემია მათი პიმშო. მაგრამ სტალინი აღარ არის კულტი. ჩვენ გვახსოვს დაახლოებით 10 წლის წინ, მე მგონი, როდესაც ძეგლი მოხსნეს, მას არ მოყოლია დიდი აჟიოტაჟი ან გულისწყვეტა. შეიძლება გულისწყვეტა, მაგრამ მეტი არა. მაგრამ ძეგლი მოხსნილია, მაგრამ არაფერი დიდად არ შეცვლილია იმ გაგებით, რომ მთელი პროსპექტი ეკუთვნის სტალინს. აი აქედან გამომდინარე მუზეუმზეც ვისაუბროთ, როდესაც იტყვით. აი თქვენ თქვით, რომ აი რა ექსპოზიცია 79 წელს, 1979 წელს რა ექსპოზიცია შეიქმნა, პრაქტიკულად დღემდე აი იმ ექსპოზიციით მოდის. აი რამდენად თქვათ გამართლებულია აი ეს ამ კუთხით და თუ არა და რა შესაძლებლობები შეიძლება იყოს, აი როგორ უნდა მივაწოდოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის ისტორია, რაც რა თქმა უნდა ამას გვერდვერაულით, ეს აუცილებლად უნდა იყოს, უნდა ვიცოდეთ როგორც ისტორია, მაგრამ აი როგორ უნდა მივაწოდოთ, რომ თანამედროვე მნახველისთვისაც, თანამედროვე ვთქვათ ახალგაზრდისთვისაც ეს იყოს საინტერესო და აი თქვათ მსგავსი ტიპის მუზეუმები თუ გინახავთ ევროპაში და აი თუ რაიმე პარალელის გალობა თუ შეიძლება. საინტერესო ნამდვილად არის ეს მუზეუმი, უბრალოდ არ უნდა იყოს საშიში. იმიტომ რომ აქ დაკურსულია ის ინფორმაცია, რომელიც საფრთხის შემცველია. ეხა რაც შეეხება ამ ექსპოზიციას,
ნამდვილად ეს არის უაღრესად საინტერესო და უაღრესად მიმზიდველი და მე არ ვიცი მსოფლიოში სხვა მუზეუმი, რომელთანაც მე პარალელს გავავლებდი. კი, არის მუზეუმები, სადაც არის მეორე მსოფლიო ომზე, არის მუზეუმები ტერორზე, არის დიქტატორების შესახებ, მაგრამ აი ამ ტიპის მუზეუმი მე არ მინახავს. და სწორედ ალბათ ეს არის ის უნიკალურობა, რაც დამთვალიერებელს ესე იზიდავს. ალბათ თუ არ ვწდები, ყველაზე მეტი დამთვალიერებელი ასე იყო აქამდე ყოველ შემთხვევაში, რომ სტალინის მუზეუმს პროცენტულად ყველაზე მეტი მნახველი ყავდა ვიდრე სხვა მუზეუმებს საქართველოში. რა იწვევს ამას? იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი დროის კაფსულა. შენ როგორც კი უახლოვდები სტალინის მუზეუმს, იქ წარწერა გეუბნება რუსულ ენაზე, რომ ეს არის სტალინის სახელმწიფოს, ეს არის სტალინის მუზეუმი და შენ შედიხარ თუ არა, აი ხვდები საბჭოთა კავშირში. და მიუხედავად იმისა, რომ გებებებიან მშვენიერი ლამაზ-ლამაზი გიდები, რომელიც ყველა ენაზე გიყვებიან ისტორიას, აი ეს განცდა, რომ შენ სადღაც დროში ხარ უკან, ნამდვილად მოგყვება მთელი აი ამ ექსკურსიის განმავლობაში. ეს იქნება ის ინტერიერი, ეს იქნება ის წითელი ხალიჩები, თუ ეს იქნება კონცეფცია, რომლითაც ექსპოზიცია არის გაკეთებული, ეს არის ყველაფერი საბჭოთა დროის. და ეს სხვათაშორის ხშირად იყო ხოლმე ადრე, განსაკუთრებით ომის შემდეგ, რომ ხარ უნდა შეიცვალოს ექსპოზიცია, ხარ უნდა გადაკეთდეს. არა, არ უნდა გადაკეთდეს, არ უნდა შეიცვალოს, პირიქით უნდა შენარჩუნდეს ისე, როგორც არის. აი წარწერებიც არ უნდა შეცვლილიყო, მე მახსოვს ეს საბეჭდ მანქანაზე იყო ხოლმე დაბეჭდილი და მე პრინტერზე ამობეჭდილი სამენოვანი იმითი წარწერებით შეცვალეს. ჯობია რომ ყველაფერი იყოს შენარჩუნებული ისე, როგორც ეს საბჭოთა პერიოდში შეიქმნა. თუმცა სანამ დამთვალიერებელი შევა, მას უნდა ჰქონდეს სწორი განმარტება. მან უნდა იცოდეს, რომ ეს არის მუზეუმი, მუზეუმის შიგნით. ეს არის დროის კაფსულა. ის უნდა გარეთ მოამზადო იმისთვის, რა უნდა ნახოს შიგნით. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მას აქვს საშიშროება, რომ გახდეს პროპაგანდის ნაწილი, რომელიც მუზეუმმა უნდა აიცილოს. როგორც წესი, მუზეუმები ეს არის საფრთხის შემცველი ინფორმაციის უსაფრთხოდ მოწოდების ადგილები. და ამხრივ სტალინის მუზეუმს ნამდვილად აქვს უშველებელი პოტენცია, რომ მან შეინარჩუნოს თავის დამთვალიერებელი, მაგრამ ამავე დროს მას ჭირდება მეტი ინფორმაცია, მე ვიტყოდი მეტი ბეჭდური ინფორმაცია. თქვათ, მის მაღაზიაში ჯობია, რომ იყიდებოდეს პატარა წიგნები, მუზეუმის შესახებ ბროშურები, ამის საშუალება მუზეუმსაც აქვს, თუმცა აი ამ ყველაფრის გადა ფასების და სწორად მიწოდების და ამაზე დისკუსიის საკითხი მუზეუმის შესაძლებლობებს კი არა და ერთი ქალაქის შესაძლებლობებს ნამდვილად ცდება და ამას სამეცნიერო დისკურსი სჭირდება. დიახ, და აი მე მგონი ეს ის საკითხია, სადაც სწორად უნდა იყოს გავლებული ზღვარი კულტსა და კულტურულ მემკვიდრეობას შორის. აი მე მგონი სწორედ აი ამაზე ისაუბრებთ. ეხლა თუნდაც ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის სწორედ აბსოლუტურად აი თანხმებით, იმიტომ რომ სტალინის მუზეუმს აქვს საფრთხე, რომ კულტურულ მემკვიდრეობასა და კულტს შორის აი ეს არ მოხდეს ეს გადაცდენები. მით უმეტეს რომ არსებობს თავისუფლების ქარტია, რომელიც ძალავს მოგეხსენებათ როგორც ფაშისტური, ასევე საბჭოთა პროპაგანდის გავრცელებას და ამ ხრი ყურადღება მისაქცევი არამხოლოდ გორის მუზეუმზე, არამედ აი მაგალითად ლესეიძის ქუჩაზე ბოთლები იყიდება ქართული ღვინით, რომელზედაც სტალინის პორტრეტები არის გამოსახული. კი, ეს არ არის თქვათ ისეთი მასიური წარმოება, მაგრამ და გასაგებია, რომ ბევრი ტურისტი ამას ხალისობს და ყიდულობს, მაგრამ ამ შემთხვევაში მეტი ყურადღება და პასუხისგებლობა გვაკისრია ფიქრობ ჩვენ.
კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია კიდე გავავრცოთ ეს თემა, მაგრამ უბრალოდ ეცერი არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საეთერო დრო ამის საშუალებას არ გვაძლევს. მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ აი ამ თემამ ჩვენ დღეს რომ ვისაუბრეთ გორზე, როგორც ქალაქზე, როგორც მის განვითარებაზე, იდეა ჩამომიყალიბა, რომ ეს დასაწყისი იყოს ეს გადაცემა, ეს ისტორიული ქალაქების შესახებ და მომდევნო გადაცემებში შეძლებს დაგვარად მაყურებელს შევთავაზოთ უკვე სხვა ქალაქების ისტორია, იქნება ეს მისი მუზეუმის შესახებ თუ უშუალოდ აი ამ უშუალოდ ქალაქის შესახებ. ასე რომ აი ამ გადაცემამ კიდევ ახალი გადაცემის იდეები წარმოშვა და აი ამ დამნაშავე ასე ვთქვათ აი ეს მოხსენება, რომელიც აი ამ კონფერენციაზე წაიკითხეთ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისათვის, თუ რა მის ის ხაზგასმით დამატებაგნებობთ, შეგიძლიათ დაამატოთ თუ არა ამ დავიმშვიდობოთ ახლა მაყურებელს. დიდი მადლობა მობრძანებისათვის ამ თემებზე ასე ფართოდ არავის არ ყოფილა საუბარი და შეიძლება თამამოთქვათ, რომ პირველები ვართ, ვინც ეს თემა წამოვჭერით, ყოველ შემთხვევაში ამ ბოლო პერიოდში მაინც. ასე რომ როდესაც ჩამოვსანდებით საქართველოში, თხოვთ, რომ კიდევ ერთხელ გვესტუმროთ სტუდიაში და კიდევ სხვა მნიშვნელოვან თემებზე ვისაუბროთ. დიდი მადლობა მობრძანებისათვის, კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა. ნახვალდის. ნახვალდის. Thank you.